მსოფლიო ჩემპიონი კრისტალ ბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალ ბეტი, მუდამ ნომერი პირველი. საღამო მშვიდობის მოგესალმებით, მსოფლიო ჩემპიონი დაიწყო. დაიწყო კი არა და მეხუთე გათამაშებაა უკვე. მსოფლიოს ჩემპიონატი დასკვნით ფაზაში შევიდა უკვე სენსაციები აი უკვე დაძაბული თამაშები. ლიწინით მიდის, ჩემმა ბრაზილიამ მოიგო და გაჭირვებით, მაგრამ კაი გუნდს მოუგო და მივდივართ წინ. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გათამაშებას, მსოფლიო ჩემპიონი მეხუთე ეპიზოდი. ამ გათამაშების ფარგლებში 10 მანქანა და ფულადი პრიზები თამაშდება. და დღეს ჩვენ გავათამაშებთ 5000 ლარს, 10000 ლარს და სულ ახალ-ახალ Range Rover Defender-ს, რომელიც ამშვენებს ჩვენ სტუდიას და ნამდვილად შავი ავტომობილია. აი ესე ჩქარ-ჩქარა გადაინაცვლოთ იმ დოლურისაკენ, დაიწყებს ახლა დოლურად ტრიალს და სულ რამდენიმე წამში გამოვავლენთ იმ მიღმლიან ადამიანს, ვინც რა ხდება 5000 ლარის მფლობელი. მე მგონი მშვენიერი გადასარევი პრიზი არის სამშაბათის საღამოსთვის, თან ზაფხულია, 5000 ლარი და ამშვენებს ნებისმიერ ჩვენგანს. ამ შემთხვევაში ნებისმიერ თხრენგანს. ჩვენ კი მხოლოდ ის შეგვიძლია, რომ გამოვავლინოთ ეს იღბლიანი სამი ადამიანი დღევანდელი გათამაშებისა. მე მინდა შეგახსენოთ წესები თუ როგორ შეგიძლიათ ჩაერთოთ მსოფლიო ჩემპიონის გათამაშებაში. თქვენ ფსონი შეგიძლიათ განათავსოთ სპორტზე 5 ლარის ოდენობით და მიიღებთ ერთ ბილეთს, ხოლო დეპოზიტზე განთავსებულ 20 ლარზე მიიღებთ დამატებით ერთ ბილეთს. ამიტომაც მეტი აქტიურობა ამ მიმართულებით თქვენ მოგცემთ უფრო მეტ შესაძლებლობას, რომ გახდეთ გამარჯვებული. ამიტომაც იაქტიურეთ და გაზარდეთ შანსები იმისა, რომ გახდეთ სწორედ ამ აქციის ფარგლებში გამარჯვებული. ნუ რა თქმა უნდა, მერე ჩვენ გათამაშების დღეებში, როგორც ახლა დიმიტრი ობოლაძე ცდილობს, რომ ამოიღოს დოლურიდან ბილეთი გამარჯვებული ადამიანისა, აი ასე ამოიღებთ მერე თქვენ ბილეთს და ჩვენ დაგირეკავთ და გვეტყვით ალოს. რა წამსაც გვეტყვით ალოს, თქვენ იმ წამში ხართ უკვე გამარჯვებული. ახლა კი უნდა დავადგინოთ იმ ადამიანის ვინაობა, ვინც გახსნის დღევანდელ გათამაშებას და მიიღებს 5000 ლარს. დავიწყეთ. დარეკე. 5 5 5 5 9 0 გაქვს? კი ბატონო. კი. კი, ყოჩა. ყოჩა. აი ესე ნიჭიერი ხარ, რომ არ გეშლება. წავიდა, დაირეკა, დაირეკა, დაირეკა. ალო. საღამო მშვიდობის მოგესალმებით. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ქარშია, ქარშია. გამარჯობა. როგორ ბრძანდები? კარგად, რომელი ხარ? დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე კრისტალ ბეტის გათამაშება მსოფლიოს ჩემპიონი. მართლა? აბა რა, შენ თქვენი ბილეთი ამოიღეთ. თქვენ რა ქვიათ? ბაჭო. ბაჭო, ქუჩაში ხარ, ქარი უბერავს რამე. კი, ქუჩაში ვარ, კი. ო, კი. ფეხით გადაადგილდებით, სეირნობთ, რა შვებით, მეგობრებთან ერთად ხართ? დაბადების დღეზე მიდივართ აქ. ა შეგენაცვალე რა. საჩუქარი უკვე ნაყიდი გაქვთ? როგორ? საჩუქარი უკვე ნაყიდი გაქვთ? კი, ნაყიდი. რა დაჯდა ეგ საჩუქარი? რა ვიცი. კაი, რას დაჯდა? არ არის, არ იდარდო მაგაზე საერთოდ რა და კრისტალბეტმა იზრუნა. იმიტომ რომ ბაჩო შენ მოიგე 5000 ლარი. ვაიმე გენაცვალეთ იმა, მადლობა. აბა შენ იცი. საჩუქარი გამოვიდა. აბა რა, დაბადების დღეზე მიდიხარ, მიდიხარ თქვენ დაგასაჩუქრებთ. აი, კიდე წყნარად და რა. აბა, წარმატებები და ვისთანაც მიდიხარ დაბადების დღეზე, მიულოცე ჩვენგან. მამა იაკობთან მიდივარ. ო, მიულოცე მამა იაკობს აუცილებლად, აუცილებლად. აბა ჰე, აბა ჰე. აბა ჰე. კარგად არ მესმის ქუჩაში ვარ კი ბატონო. რას მთავარია, რას მთავარი ხო გაიგე კაცო, აბა შენ იცი, მიდი. კი, გავიგე, გავიგე. აბა კარგად, აბა კარგად. კარგად. დიდი მადლობა, გაიხარეთ. აბა ჰე. გაიხარეთ. გადაინაცვლე დოლურისაკენ და დარე დაატრიალე ერთი ნახოთ ვინ არის იღბლიანი ადამიანი, ვინც 10000 ლარის მფლობელი გახდება და მის ვინაობას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. მე მინდა შეგახსენოთ კიდევ ერთი აქციის შესახებ, რომელიც კრისტალ ბეტზე მიმდინარეობს. თუ თქვენ პირობითად არ გაგიმართლებთ და ვერ მოხვდებით მსოფლიო ჩემპიონთა რიგებში, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ კრისტალ ბეტზე სლოტების განახლებულ VIP leaderboard-ში იაქტიუროთ და მოხვდეთ და აქ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ მოიგოთ დიდი ფულადი პრიზები და ასევე თამაშდება Ford Mustang GT, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ თქვენგანს ძალიან მოსწონს, ძალიან უყვარს და ნებისმიერ თქვენგანს მოუხდება, რატომაც არა. ამიტომაც აქ შეგიძლიათ რომ იაქტიუროთ, გახდეთ ამ VIP leaderboard-ის. სათავეში მოექცეთ და მიიღოთ დამსახურებული პრიზები სწორედ კრისტალბეთისკენ. მოკლედ, ბევრი რამ ხდება კრისტალბეთის საიტზე, ამიტომაც შეგეძლიათ რომ იაქტიუროთ და გახდეთ გამარჯვებული. რაც შეეხება ახლანდელ პრიზს, სულ რამდენიმე წამში გავიგებთ უკვე ვინ გახდება 10,000 ლარის მფლობელი და ვინ გაბედნიერდება. ამას რაღა თქმა უნდა, დიმიტრი ობოლაძე რომ ამოიღებს ტელეფონის ნომერს, სწორედ მას შემდეგ გავიგებთ. მოედი. მოდი. ბაჩო ქარბუქში მყოფ ბაჩომ მოიგო უკვე და ეხლა ვინ იქნება შემდეგი ვნახავთ. ვნახოთ ვინ არის ქარბუქში. 5 5 7 6 8 1. პირველად ვიგრძენი რომ ასაკი შემოგება, რა ძლივს გაარჩი 6. ბიჭო, რაღაცნაირად არის რაღაცა რა. არ ნებდები ხო? არა, რა ნებდები, რაღაცა ის არის. ძალიან ლამაზად წერია 6, 8 და 6. აი ეხლა წინაზე არ ეწერა ისა ლამაზად. ბატონ სერიოზულად ლამაზად წერია. გერმანია და ნიდერლანდები გაგვივარდა. მერე? იტალიაც არ არის. აღალიბდა. აღარიბ მესი ადგილზეა. მთავარი ეგ არის. აიღე ეხა შენ. საღამო მშვიდობის. გაგიმარჯობთ. როგორ ახარ? <laughs> გაგიმარჯობთ. როგორ ბრძანდებით? რა ცადე. გესმით ჩვენი? დიახ, გისმენთ. დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე გაწუხებთ კრისტალბეტის გათამაშება მიმდინარეობს მსოფლიოს ჩემპიონი დღეს არის მეხუთე ეპიზოდი. და დავრეკეთ თქვენთან და გვინდა გკითხოთ რა ქვია თქვენ. მე ნუკრი. ნუკრი, სადა ხართ ნუკრი, სახლში ხართ, თბილისში, სხვა ქალაქში? კახა, ხო იცი, ხო არ და რას მეკითხები? ვინ კახა, რა კახა, დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე. აა, თქვენ გონიათ რომ გეხუმრებით? კრისტალბეტის გათამაშებაა, სადა ხარ? სახლში ვარ. კარგია. ოჯახის წევრები არიან? კახა ქვიათ თუ ნუკრი ქვიათ, მე ვეღარ დავადგინე. ნუკრი, კაცო, კახა შენა ხარო? აა, კაი, გავიგე. მოკლედ, ნუკრი, ოჯახის წევრებს შეგიძლია კაი ამბავი უთხრა ეხლა რა. აბა რა. შენ მოიგე 10,000 ლარი! მოიგეთ კრისტალბეტისგან. რას ლაპარაკობ? მართალს. არა, არ ვიცი, ნუკრი ეხა შევიკრიბებთ აქ და გადავწყვიტებთ დარეკვა შენთან, რომ ისა გაგვეშაყირებენ დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე. როგორ დაგიმტკიცო? საღამო მშვიდობისა, ვიწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს ალიანც არენადან, რას თვა? ესე ამბობ ხოლმე იქ? არ გჯერა ხო მაინც? არა. აგიყოს მაო რა გავა. კაი, მაშინ მაიტა 10,000. ძალიან მალე თქვენს ანგარიშზე გაჩნდება სწორედ ეს მოგცემ 10,000. მერე დაიჯერებთ. კაი, მოკითხვა მოკლედ. მსოფლიო ჩემპიონატზე ვის გულშემატკივრობ, უცებ გითხარი და დაგემშვიდობებით. საფრანგეთს. აბა შენ იცი, გილოცავ. წავედით, კარგად იყავით. არ გჯერა, ნუ გჯერა, რა ვქნა. კაი, კარგად, მაგარი კაი ამბავი გითხარით და ბედნიერად. აბა კარგად. დაგვემშვიდობე. არ ჯერა და არ დაგვემშვიდობება შესაბამისად. თქვენც ასევე. ნახვამდის. მიყვარს ისე ხანდახან. ამ ნომერზე არ დაადმორეკვა, იმიტომ რომ ვერ დარეკავ. მიყვარს მე რო არ ჯერათ ხოლმე და მერე კიდე უფრო მეტი არა, ესე ისე ეჭვში, აი ისე იყო, აი ეხლა ეს ადამიანი არა, რო ჩაერიცხება, მაშინაც არ დაიჯერებს. ურწმუნო ნუკრი. არ იყო, თუ ნუკრი, ხო, ნუკრი. ვაიმე, ბაბი. ბოდიში. კახა, შენ არ იცი მე სადა ვარო, მე ვიცი. ხო. სახლში რო ვარო, კახაო. აზი არა ვარ, რა ვიცი. რას მეხუმრებიო? კი ბატონო, გავაგრძელეთ, გავაგრძელეთ და ახლა იმედია დაგვიჯერებს ის ადამიანი, ვისაც სულ რამდენიმე წამში დაურეკავთ და ვეტყვით, რომ ვიცით რა თქვენ მოიგეთ სულ ახალთახალი Range Rover Defender-ი, რომელიც ახლა ჩვენ სტუდიას ამშვენებს და დღევანდელი გათამაშების მთავარი პრიზია. სულ რამდენიმე წამში გავიგებთ მის ვინაობას, თუ ვინ გახდება მსოფლიო ჩემპიონი დღევანდელი დღის. ხო, ხო. ამიტომაც თქვენ ახლა ვინც გვიყურებთ და თუ თქვენი ბილეთი არ ამოვა ამ დოლურადან, დააბრალეთ ჯერ ეს ერთი დიმიტრი ობოლაძეს, ეს ჩემი პრობლემა ნამდვილად არ არის. და მე უბრალოდ შემიძლია შეგახსენოთ წესები თუ როგორ შეგიძლიათ ჩაერთოთ ამ აქციაში. ფსონი უნდა განათავსოთ სპორტზე 5 ლარიანი და ეს უდრის აუცილებლად ერთ ბილეთს და დეპოზიტი 20 ლარიანი უდრის ერთ ბილეთს. ამიტომაც თქვენ ძალიან თამამად შეგიძლიათ იაქტიუროთ და დააგროვოთ ამ მიმართულებით ბილეთები. აბა ჰე. მობრძანეთ ბატონ აბა ჰე. აბა ხო. რა იყო? დამაბრალე რაღაცეები და რა ვიცი. რა გამაბრალე შენ იღებ დოლურიდან ბილეთებს დარეკე. <laughs> დავიწყეთ. 5 9 1 3 1 9 რა ავტომობილია? ვინც ამის მფლობელი გახდება? წავიდა ჰე. ის მსოფლიოს ჩემპიონატი დეფენდერი აღარ არის. დეფენდერი ჯერ არის. ხო და მალე აღარ იქნება. რათა რო იყო? ეგრე არ გაიგონოს დაკიდებს. სიმწერით არ შეხვიდე. მაშინ შენ რეპორტაჟი. იმას კი ხა ის ზის სახლში რა ფიქრობს და რეკავს. აქეთ. არ შემოსულა. აი ეს რატო აქ პასუხობს ახლა აი ამ მნიშვნელოვან აიღებს კაცო საწავად. არა, ხო იმედია. არ მანერვიულობ. ძალიან ხო არ მანერვიულო რა ჩემო კარგო. თან მანქანაზე მაინდა-მაინც. თან ხო აი თან რა მანქანაზე? ანუ მანქანაზე და თან რა მანქანაზე? აი ამაზე. რომელია პროვოდის ბოლოზე? უი მაღოჩა. სასწრაფოს გამოიყენე კრისტოფეთისგან შენ ახლა რა მეორე შანსი და დაურეკე თავიდან. ოჩახი ხარ შენ არა? მიდი, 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 მიდი დედა. 5 9 1 3 1 9. არა და როგორი ლამაზი ფერი აქვს, იცი, რაღაცნაირი. რაღაცა შავია რაღაც. არა, კი არის შავი, მატოვი შავია ძმა, თან ზოგი ადგილი მატოვია, ზოგი ფრიალაა. ხო, მატოვ, მატოვ. სადღაც მატოვ, სადღაც არ მატოვ. მოთოვ და არ მოთოვ. დავიღუპე, მე რა დავიღუპე? <laughs> მე რა ვრეცი. თითი კი არ მომტყდება, ავკრიფავ კიდე. არა, ძალიან დასანანია. მართლა შოკში აი ეს აქ დავაყენებ უკვე. მე მის ადგილას, მერე რო გავიგებდი, რომ ძალიან დიდი ამბავი გამოვტოვე, ღმერთო რა სიმწარე. ვერ გაიგებ, როგორ გაიგებ? როგორ ვერ გაიგებ? რო გადმორეკავს და რო ეტყვი, რომ იცით რაზე გირეკავდით, თქვენ აი ეს მქონდათ მოგებული და აღარ არის. არა, აი მაინდა-მაინც მანქანაზე გაედრო რა. გვიპასუხე რა, გემუდარები რა, აუ, გათიშე. კარგა იყავ ძმა. ძალიან ცუდი. ახლა თქვენ როგორც ხედავთ, ორჯერ დავრეკეთ, არც ერთხელ გვიპასუხა, შესაბამისად დოლურის დატრიალების გარეშე ამოვიღებთ შემდეგ ბილეთს და დავრეკავთ შემდეგ იღბლიან ადამიანს. თხოვთ. 5 5 5 3 1 6. უკვე გაბრაზებული ვარ. აჰა. ეხლა მინდა რომ თან გვიყურებდეს, თან პირველივეზე გვითხრა ძალეო და გავახაროთ. მიდი აბა. ხო ჩვენც გავიხაროთ. ჩვენც გავიხაროთ. ბატონო! გამარჯობა. იცის, იცის. გამარჯობა. როგორ ახარ, როგორ? საეჭვო გამარჯობა იყო. როგორ ბრძანდებით? რომელი ხარ, ვერ გავიცანი. დიმიტრი ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე. აი ეხლა ვდგევართ კამერების წინ. გათამაშება მიმდინარეობს კრისტალბეტის მსოფლიოს ჩემპიონი, რიგით მეხუთე გათამაშებაა და დაგირეკეთ თქვენ, ამოვიღეთ თქვენი ბილეთი ძალიან ბევრი ბილეთებიდან. ნუ ძალიან. რა ქვია თქვენ? გიგი. გიგი, საიდან ხარ გიგი? თბილისში ხარ, სხვა ქალაქში ხარ? თბილისში, არა, თბილისში. სახლში, გარეთ? მიმრიელი ადამიანი ჩანს ძალიან ხო, აი რაღაც კაი. სადა? ქუჩაში. ო, მარტო ხარ? ჯერჯერობით კი. ო, სწორი აქცენტია. კარგი აზრია. ჯერჯერობით კი. სად მიდიხარ? სტუმრად ხო არ მიდიხარ? არა, სტუმრად დღეს არა. აჰა, ისე ხშირად დადიხარ. სტუმრები მოვლენ აქეთ, არა? კი ბატონო, კი ბატონო. დღეს შენთან უნდა მოვიდნენ სტუმრები რა. დღეს დიდი ამბები უნდა გქონდეთ. და იცი რა უნდა უთხრა სტუმრები? სტუმრები რომ მოვლენ შენთან, რომ მოვლენ შენთან სტუმრები და ამოვლენ სახლში. უთხარი ერთი წამი ეზოში ჩამომყევით რაღაცა უნდა გაჩენოთ. განახოთ, ხო. აუ, ხო არ მე. და იცი რა აჩენებ? Land Rover Defender-ი! მოიცა არ წახვიდე! მოიცა, მოიცა, მოიცა! აუ რა კარგია ამან რომ მოიგო, რაღაცა ნუკრი. გისმენთ? გიგი, გიგი, გიგი. შენ ხა როგორ იყო იცი დავრეკეთ და არ გვიპასუხა ერთმა ნომერმა და მერე დავრეკე შენ ნომერზე. თქვენი ბედი ყოფილა. ის ნომერი მერე გამომიგზავნე. აი რა, აი ჯიგარი ხარ. აი შენ რომ მოიგე მაგარი ხარ რა. ძალიან გაგვიხარდა რომ თქვენ ხართ. ძალიან მაგარი მანქანაა გილოცავ ძმაო. მსოფლიოზე ვის გულშემატკივრობ ეგ ეგეც გითხარი და დავიშალეთ. არ მარადონას მე აღარავის აღარ გულშემატკივრობ რა, იცი მაინც იმის იმერწიით არ კეთილ. აა და ეხლა ჩვენ რო გავალთ 30-ში, მაგის პრობლემა არ გვექნება, ვის გულშემატკივრა და ეგ არის რა. კაი, აბა. გიგი, გილოცავ, გილოცავ, კარგად იყავი ძმაო. აბა ბედნიერად, კარგად, კარგად. ძალიან კარგი. აუ რა კარგმა გიგიმ მოიგო. მონისტომერი მომესვა და მართლა ვიცი მერე რაღაცა ამბავი პატივისცემა ძმობა. წავედი დავიშალეთ 4 დღეში ისევ შევხვდებით ერთმანეთს ძალიან. დროებით. აბა მსოფლიო ჩემპიონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტზე დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.